ეს მართლაც უცნაურია. რა ხდება? დღეს ყველამ გადაწყვიტეთ რაიმე უჩვეულოს გაკეთება? ბოგდანი რაღაცას სწავლობს. შენ კი ისეთ რამეს აკეთებ, რაც დალაგებას გავს. როდესაც დედა საჭმელს ამზადებდა და სამზარეულოში სუნი არ იდგა. ეს დალაგებას არ გავს. ახლახან ჯიბეში ჩავიდე ფული, რომელიც დედაჩემმა სკოლის ფარდების ფულის გადასახდელად მომცა. გადახდა დამავიწყდა. როდესაც სუნი არ იდგა. ეს დალაგებას არ გავს. ახლახან ჯიბეში ჩავიდე ფული, რომელიც დედაჩემმა სკოლის ფარდების ფულის გადასახდელად მომცა. გადახდა დამავიწყდა და ფული სად დავდე ნამდვილად არ მახსოვს. ხვალ მასწავლებელი ყველა კბილს ამომიგდებს. დედა კი ძალიან გამიბრაზდება. კარგი, ჟენია, შეგიძლია არ ინერვიულო. შენ ხვალამდე გაქვს დრო. დედას ამისთვის დრო არ აქვს. პაიმაზე მიდის. მაგარია, ჩემი დასჯა ერთი დღით არის გადადებული. რატომ არ წავიდეთ და რაიმე სახალისო არ გავაკეთოთ? მაგალითად, ბოგდანს საფაღარათო საშუალება მივცეთ. ან მეზობლის პიცა მარცე 20 პიცა შევუკვეთოთ. კარგი, ნიკოლ, დაკავებული ვარ. სერიოზული პრობლემა მაქვს და ფანჯრიდან ქუჩის დანახვაც კი მალე შეიძლება დავივიწყო. ო, რა დაკავებული ხარ. ხანდახან თავისუფალ დროს არ მაძლევთ, მაგრამ ახლა ყველას გეგმები გაქვთ. რა კარგი მეგობრები და მეთესავები არიან. სხვა დროს მთხოვეთ რამე და ნახავთ. თუ მხოლოდ მაშინ გჭირდებით, როცა გაგიხარდებათ, ძალიან ინანებთ. სინდის გაგიღვიძებთ. თუ რამეა გასაღვიძებელი. არ ამგონია რამე იყოს გასაღვიძებელი. ყველა მიმატოვეთ მოღალატეებო. ყველა ქათმები ხართ. მიმატოვეთ, როგორც კაპიკოლმა დატოვა A4, როგორც დიეტა დატოვა ბოგდანმა, როგორც შეყვარებულებმა ბეთლაივ რეის.